Alia Holdings მოძრაობა ივერიელები და თავისუფალ სტუდენტთა კავშირი სოლიდარობას უცხადებენ. ორგანიზაციების წარმომადგენლებმა საპროტესტო მიმართვე იუსტიციის სამინისტროსთან გაავრცელეს. მათი განცხადებით, თავისუფალ საზოგადოებას დამოუკიდებელი მედია ესაჭიროება, რასაც ხელისუფლება ბლოკავს და ზეწოლას ახორციელებს. მათი თქმით, ამის დასტურია Alia Holdings-ზე დაგისრებული სოლიდური ჯარიმაც. ივერიელები და თავისუფალ სტუდენტთა კავშირი მორიგაქციას პროკურატურასთან გეგმავენ და ინფოცხრის ჟურნალისტებზე დევნის ფაქტების გაპროტესტებას აპირებენ. ჩვენ ახალგაზრდების სოლიდარობას უცხადებთ Alia Holdings, ასევე ყველა თავისუფალ მედია საშუალებას და კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა თქვა, რომ უბრალოდ ბოლომდე თავისუფალი სიტყვის დასაცავად. იუსტიციის სამინისტროსთან დღეს შეგნებულ მოვედით, რადგან ბოლო მედიაზე წოლა განახორციელა იუსტიციის სამინისტრომ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ 50,000 დააჯარიმა 2 აგვისტოს Alia Holdings იუსტიციის სამინისტრომ და შესაბამისად გადავწყვიტეთ აქედან დაგვიანონ ეს ძინა ის აქციები, რომელიც ქნა მედიას მედიის დასაცავად.